შემოქმედის პირველი აუდიო ალბომის პრეზენტაცია გამართა საქართველოს ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის საგამოფენო დარბაზში. ალბომის აქველმოქმედო ფონდ ქართული გალობის ორგანიზებით და ხელშეწყობით გამოიცა. ანსამბლის შემოქმედი უკვე დიდი ხანი აქტიურად მონაწილეობს ტრადიციული მუსიკის კონცერტებსა და საერთაშორისო ფესტივალებში. Ansamblis შემოქმედის დისკის პრეზენტაცია ქონდა, ეს ანსამბლი არის ფოლკლორის ეროვნული ფესტივალის გამარჯვებული, როგორც ახალგაზრდული შემსრულებლები, ახალგაზრდები, ჩვენი მეგობრები ყოველ კონცერტზე თავის თავს წარმოაჩენენ უნიკალურად. ესეთი ანსამბლები, როგორც შემოქმედია, ღმერთმა უბრალოს ჩვენ ქვეყანას, იმიტომ რომ ნამდვილად ბიჭები უდიდეს საქმეს და უდიდეს შრომას დებენ ამ სფეროში. ჩვენი სასწავლებლის კურსდამთავრებულები უკვე მოეფინენ მთელ საქართველოს და ლოდბარები ქმნიან ჯგუფებს, რომლებიც გალობენ ჩვენს ეკლესიებში და ჩვენთვის ეს ძალიან ემოციური, ძალიან მისასალმებელია.